Justin Bieber-ი ფანებს დახმარებას სთხოვს. დამეხმარეთ საქორწილო სმოკინგის შერჩევაში. ასეთი აღწერა გაუკეთა სამ სხვადასხვა ტუქსედოს ფოტოს 25 წლის შემსრულებელმა. აღსანიშნავია, რომ Instagram-ზე გამოქვეყნებულ პოსტს JB-ის თაყვანისმცემლებისგან გამოხმაურება მალევე მოხვა. ისინი ფავორიტ არტისტს ხუმრობას მიუხვდნენ, თუმცა არჩევანის გაკეთება მაინც გაუჭირდათ. შეგახსენებთ, რომ სოფლიო უკვე დიდი ხანია Justin Bieber-ისა და Hailey Baldwin-ის ქორწილის მოლოდინშია. 25 წლის მუსიკოსმა და 22 წლის მოდელმა ურთიერთობა გასული წლის სექტემბერში დააკანონეს, თუმცა ამ დრომდე ქორწილის გადახდა რამდენჯერმე გადაიფიქრეს. 11 ოქტომბერს ეკრანებზე ანიმაციურ ფილმ ადამსების ოჯახის პრემიერა შედგება. ყველასათვის საყვარელი სერიალის მულტიპლიკაციაში მთავარ გმირებს ახმოვანებენ ოსკარ აიზეკი, ქლოი გრეის მორეცი, შარლიზ თერონი, სნუპ დოგი, ბეტ მიდლერი და სხვები. კონრად ვერნონისა და გრეგ ტიერნანის ერთობლივი ნამუშევრის მუსიკალურ თემაზე My Family მიგოსმა, სნუპ დოგმა, კეროლ ჯიმ და როკ მაფიამ იმუშავეს. სურათის ერთ-ერთი საუნდტრეკი კრისტინა აგილერამაც ჩაწერა. Haunted Heart, ასე ქვია სიმღერა, რომლის რელიზი დღეს შედგა. ცხოვრებაში დგება მომენტი, როდესაც რაღაცებს ხვდები, შემდეგ აღმოაჩენ, რომ ეს შენს იდენტობაზე თავდასხმა. თავს დაუცველად გრძნობ და მსხვერპლი ხდები. გვენ სტეფანის სიმღერაში Just a Girl ჩამალული ფემინისტური მესიჯების შესახებ საუბრობს. მუსიკოსი გადაცემას The View სტუმრობდა. მან პროექტ The Voice-ში დაბრუნებაზეც ისაუბრა, სადაც ვარსკვლავი მეგობარ ბიჩთან, ბლეიკ შელტონთან ერთად მონაწილეობს. შოუს მთავარი ხიბლი ბუნებრიობა. აქ მონაწილეობენ ადამიანები, რომლებსაც რეალური ოცნებები აქვთ. დებს ამერიკელი მომღერალი და მსახიობი როკ ჯგუფ No Doubt-ის ყოფილი ვოკალისტი გვენ სტეფანი.